ღემშვიდობისა ბატონებო და ქალბატონებო. ესე იგი, პირდაპირ ჩართვა არ გავაკეთე, იმიტომ რომ აქ რაღაც ლინკები მინდა დავადო ამ ვიდეოს, იმისთვის რომ თქვენ კითხვებზე სრულფასოვანი პასუხი გამომივიდეს. ესე იგი, 1000-ზე მეტი წერილია მოსული მესენჯერში და მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ თუ რამე კითხვები გაქვთ და გინდათ რომ ოპერატიულად უპასუხოთ, მოგწერეთ Cecil Georgia-ს ჯგუფში. იმიტომ რომ მესენჯერში უცხო წერილებს არ მაჩვენებს, მე ვერ ვხედავ, ვერ ვაკონტროლებ ამ სიტუაციას და შესაბამისად ოპერატიულადაც ვერ ვახერხებ კითხვებზე პასუხის გაცემას. თუმცა რამდენიმე კითხვაზე ხა ძალიან თან რა არის, რომ კითხვები რაოდენობაში ბევრია და ტექსტებიც დიდია, რომ ბევრი ადამიანი წერს, რომ მაწუხებს ეს ჩამონათვალია და უბრალოდ ამის ყოველფერს აკითხვა. შემდეგ გაანალიზება, ამაზე პასუხის მოცემა, კიდევ რო წერილობით გიპასუხოთ, უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვასწრებ, ხდებით? ამიტომაც ყველაზე კაი ვარიანტია ჯგუფში მომწეროთ, ჯგუფში გაგცემთ, რომ ერთი და იგივე მსგავსი კითხვები არის უამრავი. ხო, რომ მეკითხებია, რომ ეს მომეწონა, სად ვიყიდო, რა პროდუქტია, ეს პროდუქტი რისთვის არის? მე რეკა ჩამონათვალე, რომ აწუხებს ეს და რა მივიღო. აქვე გეტყვით, რომ ოდესაც საუბარია, რომ თქვენ რაღაცა ჩივილები გაქვთ, პრობლემები გაქვთ, ან რაღაცა დაავადებები გაქვთ, რომელიცაც გინდათ, რომ სრულფასოვანი პასუხი მიიღოთ, ამისთვის უნდა მობძანდეთ ოფისში კონსულტაციაზე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ თქვენი მდგომარეობა და თქვენთვის კონკრეტულად უნდა შევარჩიოთ სქემა, ხდებით? და იქ ზოგადად რომ ეს მაგ ჩამოდით, შემდეგ უკვე დაწვრილები გვაინტერესებს, ანალიზები, კონკრეტულად რა მდგომარეობა, ამ წუთას რა გაწუხებთ, იგივე ბავშვებისთვის, ხო, ამდენი წლის და ამდენი წლის ბავშვი ყავს, იმ ბავშვებს რა ჩივილები აქვს, თუ არ აქვს თანხლები, რაღაცა პრობლემები, ხო, ამ პრობლემის შემთხვევაში ხე ხშირად იყო, რომ ბავშვი უბრალოდ რა მივცა და მე რა აღმოაჩინეთ, რომ ამ ბავშვის პარაზიტები ყავს ნაწლავში და იმუნური სისტემა მკვეთრად განლეულია. აქ უკვე ანტიპარაზიტული პროგრამაც მეციჭიები დავაყრევინეთ, შემდეგ უკვე იმუნური სისტემის ამოქაჩვა დავიწყეთ, ხვდებით? ასე მარტივად არ არის, რომ ჩვენ ესე გიპასუხოთ, რომ აა მაგდენი წლის გაყავთ, მაშინ ეს მიეცი და მე შეიძლება არ იყოთ კმაყოფილები, ან არ იმ ბავშვს კიდე სხვა რაღაც დამატებით საშუალებები ჭირდებათ. არის კითხვები, რომ აი ბალანსზე როგორ დავლიო, თქვა, იმუნომოდულატორი არ არის ბალანსზე იმუნომოდულატორი, ეს არის უნიკალური ფორმულა, შეიცავს ბიფიდო და ლაქტობაქტერიებს, ეს არის კუჭნაწლავის საშუალება, რომელიც გარდა იმისა, რომ აღადგენს ფლორას და დისბაქტერიოზიტოს გამოიყენება, ამავე დროს არის ძალიან კარგი ადსორბენტი, ანუ პროდუქტი, რომელსაც შეუძლია ტოქსინების შლაკების მიერთება და გამოტანა ნაწლავებიდან, რომელიც წმინდავს ნაწლავს მექანიკურად, რომელიც ესე იგი პარაზიტების საწინააღმდეგო მკურნალობის შემდეგ ინიშნება, რომ ჭიები, რომელიც ნაწლავის ხავებზე კიდია, იქიდან მექანიკურად მოხსნას და გარეთ გამოიტანოს, რომ კვარი ჭიების ლპობა არ დაიწყოს ნაწლავში და კიდე უფრო მეტად არ მოწამლოს თქვენი ბავშვების ან უფროსების ორგანიზმი. ხვდებით, ეს არის ძალიან კაი ფორმულა, რომელსაც ასევე დაუშვათ, რომ რისთვის გჭირდებათ, უნდა მობძანდეთ ოფისში, ჩვენ უფრო კარგად უნდა მოგისმინოთ, დაგისვათ კითხვები, გავიგოთ უფრო ზუსტად, რომ ბალანსზე საკმარისია თუ არა, ვთქვათ, რას გააკეთებს, აგიხსნით მექანიზმს, ანუ ჩვენ არ გვეზარება ეს ამ ყველაფრის გაკეთება. პირიქით, ჩვენ არ გვინდა, რომ ზედაპირულად ზერელეთ გითხრათ, რომ აი ეს შეიძინე და იმიტომ რომ ბევრს ეჭვიათ, რომ ჩვენ ძალიან ესე იგი გვაინტერესებს, რომ ეს პროდუქცია გაიყიდოს, პირიქით, პროდუქცია გაიყიდოს, კი ვერ ვასწრებთ ჩამოტანას, იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი ნატურალური პროდუქტები და ასეთი დიდი ოდენობითაც კომპანია იცით, რომ 42 ქვეყანაში მუშაობს, ანაწილებს ამ ქვეყნებში თანაბრად და არის რაღაც პროდუქტები, რომელიც აი თქვა ბალანსზე კიდე კაერო რესურსი გვაქვს, იმიტომ რომ კომპანიამ 21 თებერვლამდე არ გვაქვს და ვერ ამზადებენ და ასე შემდეგ. ხო, ახლა ევენჯერის გავითავდა, მაგრამ ჩვენ დასასიკეთო და 3-5 დღეს ჩამოფრინდა, 1-5 ძველოდებით ორ შაბათ ჩამოვალბა და უკვე ორ შაბათ დღის მეორე ნახევარში გავაბაჟებ და ევენჯერები გვექნება, ინფლუენსერების ჩამოვიდა, ისინიც ასევე ორ შაბათიდან პრობლემა არ არის. ამიტომ ეს ყველაფერი რომ უფრო სწორად იყოს დანიშნული და სწორად მიიღოთ და თქვენს კმაყოფილები იყოთ, ჩვენ მზად ვართ, რომ გაგესაუბროთ, დაგელაპარაკოთ, უბრალოდ მობძანდით ოფისში ყოველ დღე 10-დან 4 საათამდე ჩვენ ოფისში ვართ, შაბათს 10-დან 12-მდე არ გვეზარება, თუ მაინცამაინც ვერ მოდიხართ, ზოგი წეს უცხოეთში ვარ, არ არის პრობლემა, მოგწერეთ Cecil Georgia-ს Facebook-ის ჯგუფში და ან ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით მოგწერეთ და იქიდანაც უფრო ოპერატიულად ხედავთ კითხვებს და გიპასუხებთ მაქსიმალურად სწრაფად. უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ ძალიან ბევრი კითხვები მოგდის და
ფიზიკურად ცოტა ძნელია ყველაფერს ოპერატიულად კი პასუხის გაცემა, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ ყველას უპასუხებთ. ეხლა შეიძლება თუ რამე ვერ დავინახეთ, თორე კითხვას პასუხის გარეშე ჩვენ არ ტოვებთ. ასევე იყო ესეთი რამდენიმეჯერ კითხეს კითხვა, რომ ამ პროდუქტებს ქვემოთ წვრილი შრიფტით ასეთი ვარსკვლავით აღნიშნული უწერია, რომ ეს ფორმულები არ გამოიყენება თქვათ რაღაც დაავადებების აღმოსაფრელად თუ დიაგნოსტიკისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გეტყვით, რომ ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მოთხოვნა და ყველა ქვეყნის კანონმდებლობით, რადგანაც ეს ფორმულები არ არის მედიკამენტები, ანუ მათ არ აქვთ თერაპიული და ტოქსიური და სასიკვდილო დოზა. ანუ მედიკამენტი უნდა აუცილებლად დარეგისტრირდეს სწავლის აგენტოში და მოხდეს მასზე ზედამხედველობა, კონტროლი აფთიაქების და ჯანდაცვის ორგანიზაციების, თქვათ ორგანიზაციების, თქვათ სამთავრობო პოლიკლინიკების მეშვეობით, რადგანაც ქიმიურ მედიკამენტს აქვს როგორც თერაპიული დოზა, აქ ასევე ტოქსიური დოზა, ანუ შეიძლება ადამიანი სერიოზულად მოწამლოს ან გამოიწვიოს მისი დაღუპვაც კი. ამიტომ მედიკამენტებს სხვა დატვირთვა. ამ პუნქტით, რომელიც უწერია ფორმულებს, აღინიშნება, რომ რადგანაც ეს ფორმულები არის აბსოლუტურად ნატურალური და მათ არ აქვს არც ტოქსიური და არც მომაკვდინებელი დოზა, ამიტომ ისინი არ საჭიროებენ სამლის აგენტოში სპეციალურ რეგისტრირებას და ეს საშუალებები გამიზნული არის ადამიანის ბუნებრივი რესურსების აღდგენაზე, გაჯანსაღებაზე, პროფილაქტიკაზე და ამიტომ არ საჭიროებს აფთიაქში გაყიდოს და არა აუცილებელი, რომ ექიმის რეკომენდაციით ან მისი კონსულტაციის მეშვეობით დაინიშნოს. ანუ თქვენ შეგიძლია თავისუფალ რეჟიმში შეიძინოთ აფთიაქის გარეშე და მიიღოთ გაჯანსაღებისთვის, იმუნური სისტემის გაძლიერებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო ხვდებით? ეს პუნქტი არის ამის მაჩვენებელი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ეს პროდუქტები არ არის ქიმიური, არ არის სახიფათო და შეგიძლიათ ექიმის შულების გარეშეც თავისუფლად შეიძინო და გამოიყენო და იყოს ჯამტელები. ანუ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი კითხვებია, ამიტომ მე შევეცადე ახლა ამ ვიდეოში მაქსიმალურად მოკლედ ჩამომეყალიბებინა ყველაფერი ის, რაზეც თქვენ კითხვებს ვსვავთ. ამავე დროს დაინახეთ, რომ ორბელან ტრიკოში რამდენჯერმე გამოჩნდა ჩვენი ვებგვერდის მისამართი. ამავე დროს გეტყვით, რომ ძველი ვებგვერდი მის მისამართსაც ახლა ორბელან ტრიკოში დაინახავთ, არის sisel.com.gr. ეს არის ძველი საიტი, ის არ ფუნქციონირებს, მაგრამ ამ საიტზე რო შედიხართ, პირველი ვებგვერდზე ხატია ასეთი ხელი და წერია: გადადი ახალ ვებგვერდზე. დააწექით ამ ხელს და გადახვალთ უკვე ახალ ვებგვერდზე, სადაც უფრო სრულყოფილი ანოტაციებია პროდუქტების. ამავე დროს დაგიდეთ ვიდეო, სადაც მობილურ ხელსაწყოებში, ანუ როგორც ეს smartphone-ები, ხო, ტაბლეტები, იმაში როგორ იხსნება საიტი და როგორ უნდა ჩამოშალოთ გვერდი, სად უნდა ვთქვათ გთავაზობთ წერია და იმასო ჩამოშლით წერია უკვე კონკრეტულად პროდუქტები რომელი რისთვის არის და ანოტაციებში შედიხართ, კითხულობთ, როგორ დაგიკავშირდეთ, ძალიან ბევრი კითხვაა და ბოლოსი კონტაქტი არის, ასეთი ღილაკი დააწვევი და გახსნით წერია ტელეფონები თბილისში, ბათუმში არის რუკა, რომლითაც უფრო ადვილად მოაგნებ ჩვენ ოფისს, სურათია ჩვენი ოფისის წინა ფასადის, რომ უცებ იცნოთ. ანუ ყველაფერი საიტზე არის განთავსებული. ამავე დროს არის Facebook გვერდზე, Sisel Georgia's Facebook გვერდზე, ასევე წინა ფასადი, როგორ უნდა იცნოთ ქუჩიდან, ზედ უნივერსიტეტის ქუჩაზეა, ხო, ვაკის რაიონია. აი ეს ყველაფერი ხა მაქსიმალურად შევეცადე, რომ კომპაქტურად მოკლედ ყველაფერი მოგიყვეთ. კიდევ ერთხელ, ესე იგი, კორონავირუსთან დაკავშირებით ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს. ჯერჯერობით ინფორმაცია, რომ ჩვენთან ვინმეს დაუდგინდა, არ არის ჩვენ და სასიკეთოთ, მაგრამ არ ინერვიულოთ. თუ იმუნური სისტემა მწყობში გაქვთ, საერთოდ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. თუ დაუშვათ ეჭვი გაქვთ, რომ თლათ ისე წყობში არ არის და გინდათ გაიძლიეროთ, ეს რესურსები, ჩვენი პროდუქტები საკმაოდ ბევრი გვაქვს, ბევრი ჩამოვიტანეთ ამის გამო, რომ ჩვენ ვიყო დაცულები, არ არის პრობლემა. მომზადეთ, გაგიწევთ კონსულტაციას, შეგარჩევინეთ რომელი ჯობენ, ბევრი მეუბნება, აი თქვენ რო თქვით რომელი შევიძინო. იცით, თქვენი კონკრეტულ შემთხვევაში შემოგთავაზებთ რა ვარიანტია, რამდენი წლის რა ასაკის ადამიანისთვის გინდათ, რა მდგომარეობაში ეს ადამიანი, ხო, რა თანხებში გინდათ რომ ჩაეტიოთ, რა ხანგრძლივობით გინდათ რომ მიიღოთ, ან კი თუ არის თანხლები პრობლემები, რასთან კომბინაციაში შეიძლება ამის ყველაფრის დანიშნა. ამის პასუხი ესე ზერელეთ, რომ აი რომელი მივიღო, ჩვენ არ გიცნობ და რა ვიცი რომელი გიჩიოთ თქვენ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელი იქნება უფრო სასარგებლო და უფრო ეფექტური. ამიტომ არ მოგერიდოთ, დაგვირეკეთ, გაგესაუბრებით, არ გვეზარებათ, აგელაპარაკებით, გამოკითხავთ, თუ არ ცხოვრობთ, ან კიდევ ერთხელ შეიძლება ონლაინ კონსულტაციებიც არ არის პრობლემა. ჩვენ ყველას გვერდში დაგიდგებით, არ დაგტოვებთ, არავის არ მიგატოვებთ, იქნებით ყოველთვის თქვენ გვერდში.
არ ინერვიულოთ ყველაფერი, რიგზე იქნება კორონავირუსაც დავძლებ და ნებისმიერ სხვა ვირუსაც არ იქნება პრობლემა. ჩვენ ამისთვის ზათვართ ამდენი წელია საქართველოში 27 წელია საქმიანობთ და ჯერჯერობით უკმაყოფილო მომხმარებელი არ ყავს. ყველა ვინც კი რამეზე მოსულა ჩვენთან და მოუმართავს, ზოგისთვის უფრო დიდი დახმარება, ზოგისთვის ნაკლები, ზოგისთვის სრულფასოვანი საბოლოო, ზოგისთვის შეღავათები მიგვიწია, ანუ დაავადებები არის, რომელიც შეიძლება რომ ბოლომდე არ იკურნებოდეს, მაგრამ გვაქვს საკმაოდ ხანგრძლივი რემისიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ კიდევ ერთხელ, არ იქნება პრობლემა, არ მოგერიდოთ, დაგვირეკეთ, აუცილებლად დაგიდგებით გვერდზე და დაგეხმარებით. მადლობთ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.